საინტერესო პარიზული პროექტის შესახებ მინდა მოგიყვათ. KCPK ასე ქვია ამ პროექტს, ეს სხვადასხვა სტილში მომუშავე არტისტების ჯგუფი არის. საკუთარ თავზე წერენ ასე: ჩვენ არ ვართ მუსიკოსები, არ ვართ არტისტები, არც მომღერლები და არც ფოტოგრაფები, არც დიჯეები, მაგრამ ყველაფერი ერთად აღებული, ანუ KCPK ვართ ჩვენო. სულ ახლა ხასმათ ახალი კლიპი გამოუშვეს ტრეკზე Who Wants It, ვის უნდა ეს, რომელშიც რუსული დაჯგუფებების ცხოვრებას აჩვენებენ. თავზე ხელაღებული ბავშვების ქცევიდან დაწყებული, ფუფუნებაში მცხოვრები ძალაუფლების მქონე ადამიანების ქცევით დამთავრებული მოკლედ დადგმით კლიპით. ბახოს არ მოეწონა იმასაც ვიტყვით. ავტომატს არ მოეწონა იქ შეიძლება. თვითონაც იცის სოსო. Ethan Bowe has a lot of tangles on the side. I ოლიგარქების ცხოვრება შეგიძლიათ ნახოთ უკვე ჩვენს Facebook გვერდზე, სრულად იდება ეს კლიპი. აიტვირთება ეს ვიდეო თავდაპირველად Facebook გვერდზე და ერთი სიახლეს ესეთ სახალისო პორტალზე World China ესე ქვია გამოქვეყნდა ესეთი იუმორისტული ვიდეო რგოლი, სადაც ადამიანები და ცხოველები, ადამიანებს და ცხოველებს ცხვირიდან ბოდიში მომეთხოვება და თმები ეზრდებათ. პროექტის ავტორების თქმით, ამგვარი სიტუაცია მომავალში აუცილებელი გახდება, თუ ქვეყანაში ეგრეთ წოდებული სმოგის პრობლემა არ მოგვარდება. მოკლედ ამგვარი იუმორისტული ფორმით გამოიხსნა ოდენ სერიოზულ პრობლემას და მთავარი გზავნილი შემდეგნაირად ჩამოაყალიბეს: შეცვალე ჰაერის დაბინძურების მდგომარეობა, სანამ თავად შეიცვლება. იყო მესიჯი. ჩინეთში მართლაც რთული მდგომარეობა, კვლევითი ცენტრის Berkeley Earth-ის მონაცემებით ჰაერის მოწამვლის გამო ყოველდღიურად 4000-მდე ადამიანი იღუპება ჩინეთში ჰაერის მთავარი დამაბინძურებელი ავტომობილების გამონაბოლქვია. შენ შეიძლება არ გემუქრებოდეს გამბავი ხარა. ყველას ესა თავისი ვარცხნილობის სტილში გამოსდის ცხვირი და რა გინდა ახლა რა? ჩემთვისზე იმეი. კარგი, ახლა დაიჯესტის დროა, ვნახოთ დაიჯესტი და შემდეგ დაბრუნდებით სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარი იქნება ჯგუფ Scratch the Floor-ის ლიდერი. კი ბატონო, ვოკალისტი თორნიკე ცორიკიშვილი.